3 წლის მილენა მრავალშვილიანი ოჯახიდან პრინცესობაზე ოცნებობს, მაგრამ მილენას ერთი ლამაზი კაბაც კი არ აქვს, ამიტომაც იძულებულია ძველი ტანსაცმელი ჩაიცვას, რომელიც ძალიან დიდი ზომისაა ან უკვე გაცვეთილი. გოგონას არ აქვს არც ერთი სათამაშო. ის ფერად კუბიკებზე ოცნებობს, რომლითაც მაღალი კოშკების აგებას შეძლებს და რბილ პლუშის ცხოველებზე, რომლებსაც გულში ჩაიკრავს. მილენას ხატვაც ძალიან უყვარს, მაგრამ არც ფანქრები აქვს და არც საღებავები. დედას კი ამ ყველაფრის ყიდვის საშუალება არ გააჩნია. მას კიდევ ექვსი შვილი ჰყავს მილენას გარდა. ღვთისნიერო ადამიანებო, თუ ამ ღარიბი გოგონას ოცნებებს აასრულებთ, არ გეგონოთ ამით მხოლოდ მილენას აჩუქებთ ბედნიერებას. არა, ამ დროს ანგელოზები გაიხარებენ ზეცაში. ღარიბი ოჯახის ბავშვის სახეზე ცრემლის ღიმილით შეცვლა მხოლოდ ღვთის რჩეულ ადამიანებს ზალუცთ. დახადოდა დახადოდა შენი შინი დიდაო ფაფითა და დავატე საცელია დიდაო ლადე დადაო დიშე აღაო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.